ქუშინდელი ინციდენტის შემდეგ ქართული ოცნების ლიდერები მერეთიდან სოფელ ტყვიავში ჩავიდნენ და მოსახლეობასთან შეხვედრა გამართეს ტყვიავში ბიძინა ივანიშვილმა და ირაკლი ალასანიამ პატივი მიაგეს აგვისტოს ომის დროს დაღუპული გმირების ხსოვნას და ადგილობრივ მოსახლეობასაც დაესაუბრნენ. მე მგონი იქაც კარგად იყო საქმე, იქ რამდენ 15-20 კაცი რას უზავს ახლა, იქ ასობით ადამიანი იყო, ესენი წესიერად იქცეოდნენ. ისინი ხულიგნობდნენ, ხულიგნობას ხულიგნობით ხარობას ხულყოლთეს, მაინც ჩვენები არიან. და ის ხალხი დაბნეული ხალხია, რომელთაც პენსურებენ. მე მგონი რომ უხთიან, რომ იყვირონ და ისინი გამოდიან და ყვირიან, ერთჯერადი გადასახადებია. კარგი, აბა კარგად იყავთ. დავიდეთ, ამიტომ გვიდარჩენები, აი ამისთვის უნდა მოვიდეთ, რომ ეს უბედურება რომ ქართველი ქართველს უპირისპირდება და ერთ სუფერში მეორე სუფერიდან მოყავს და უპირისპირდება საუბრის საშუალება არ მისცემს, ეს არის სიცხული და აი ამას უნდა მოვერიოთ.